რუსეთიდან წარმოდგენილი 11-15 საუკუნის მოვაწე. მე-15, მე-14 საუკუნე. ანუ საკმაოდ დიდმა ეპოქამ განვლო, სანამ უსე გამოვიდა და ასპარეზზე. თან ისიც ავთქვით, რომ ადამიანს ზოგადად შემოქმედება არ უნახავს, სამყარო როგორ იქნებოდა, ამის ფიგურის არ ყოფილა. ბოლო-ბოლო დასასრულ შემოვიდა არსებობაში და ნათელი როგორ შეიქმნა, პარი როგორ შეიქმნა, ამის მომსრე არ ყოფილა. და თუ არ ყოფილა მომსრე, როგორ აღწერს ამ ყველაფერს? აი, შეიძლება ვიღაცას ეს შეკითხვა გაუჩნდეს და ჩემი აზრით საინტერესო შეკითხვა და აუცილებელია პასუხიც ვიცოდეთ. იცით როგორ აღწევს პასუხს? ისევ საეკლესიო განმარტებებს უშველიებ, სამეცნიერო შეხედულებები ჩვენ ამ შემთხვევაში არ გვაინტერესებს, ხო? წმინდა წერილი არის გამოცხადებითი ჭეშმარიტება. ანუ ეს არ არის ისეთი წიგნების კრებული, რომელსაც აი მაგალითად ხატრული ლიტერატურა, პოეზია, ადამიანისთვის დიდი შესაძლებლობები აქვს, ბევრი აქვს ნაკითხი, მოდი ასე ვიტყვი, წარმოდგენების უნარი აქვს განსხვავებული, არასტანდარტული, თქვა სხვა ადამიანებისგან შედარებით, გრძნობები აქვს გაფაქიზებული, გაცილებით უფრო მეტად ვიდრე ჩვეულებრივ რიგით ადამიანს, აი ესეთი ადამიანი დიდი ცოდნის მქონე დაჭდება რაღაცებზე, იფიქრებს, იმსჯელებს და ისეთ ნაწარმოებს დაწერს, შენ კითხულობდა ხელში ყო ხარ აყვანილი, ყველას განგვიცდია, ხო? ჩვენ გრძნობებს მიმართავს საითაც თვითონ უნდა, მაგრამ წმინდა წერილი ასეთი შემოქმედება არ არის. მხატვრული ლიტერატურა შეიძლება რეალურ მოვლენებსაც ეფუძნებოდეს და ხშირად ასეც ხდება და პიროვნებებიც რეალურ ნიებდნენ, მაგრამ ყველა შემთხვევაში მაინც ფანტაზიის ნაყოფია კონკრეტული ავტორისა, საინტერესოა საგულისხმო წასაკითხია ნამდვილად ადამიანს ავითარებს და პირიქით ეკლესიის მამები მოგვიწოდებენ, რომ რა შეიძლება მეტი ვიკითხოთ, მათ შორის გარეშე ლიტერატურა, ანუ არასაეკლესიო ლიტერატურა, ასე შეიძლება ვთქვათ, მაგრამ თავარი დასებით ისა, რომ წმინდა წერილი აი ამ მხატვრული ლიტერატურისაგან განსხვავდება იმით, რომ ის არის გამოცხადებითი ჭეშმარიტება. და გამოცხადებითი ჭეშმარიტება გულისხმობს იმას, რომ ეს არ არის ადამიანური შესაძლებლობების შემოქმედების ნაყოფი. აი, თუნდაც მოსეწინასწარმეტყველი ვახსენეთ, არ დამჯდარა და თავისთვის რაღაცები არ უფიქრია და ადამიანურად ეს არ დაუწერია. მან ეს ყველა სიტყვა მამების განმარტებას შეფუძნებით კიდევ ერთხელ გაუსვა მამას ხაზს, როგორც წინასწარმეტყველმა ისე გადმოგცა. და წინასწარმეტყველი ნიშნავს ისეთ ადამიანს, რომელსაც ღმერთი უცხადებს გარკვეულ ცოდნას და ეს ადამიანი ამ გაცხადებულ ცოდნას მიიღებს, შემდგომ კი ან ზეპირად ამბობს, ან ჩდება და წერილობითი ფორმით გადმოგცებს. და ნახეთ, როგორი საინტერესო რაღაცა, თვითონ ზოგადად ტერმინი წინასწარმეტყველი, ახლა ჩვენ თუ შინაარს დაუკვირდებით, ნიშნავს ადამიანს, რომელიც მომავალს აცხადებს, ანუ წინასწარმეტყველი, ანუ ისეთი რამის მთქმელი, რაჯერ არ მომხდარა, ხო? ამას, მაგრამ თურმე ასე მარტივად არ არის საქმე. როგორც წმინდა დიდი მოძღვარი გრიგოლ დიალოგოსი განმარტავს, წინასწარმეტყველი არ ნიშნავს მხოლოდ მომავლის მჭვრეტელს. წინასწარმეტყველი ზოგჯერ ხდება ისეც, რომ წარსულსაც განჭრეთს და ზოგჯერ ხდება ისე, რომ აწყობს შესახებ მოძღვრებასაც იმეცნებს. და რამდენიმე ნიმუში მინდა დაგისახელოთ. მომავლის შესახებ წინასწარმეტყველებს ერთი თითოეული შემოვიფარგლოთ. ეს არის უწევა, მაგალითად ესაიასი, ახლა მიუდგეს ხალწური შვეძზე და უწოდიან სახელი მისი ემანუელ. ანუ ესაი ამას ამბობს ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში, 8 საუკუნე უნდა გავიდეს და მეორე უნდა აღსრულდეს. ეს არის მომავლის წინასწარმეტყველება. მაგრამ წარსულის წინასწარმეტყველებაზე, როდესაც საუბრობს წმინდა გრიგოლ დიალოგოსი, ყველაზე კარგ მაგალითად მისახელებს მოსეს ისტორიას. მოსე ლავი მეორე, მე-15 მე-14 საუკუნეებში ასპარეზზე გამოსული მოღვაწე ჩდება კალამსებიებს ხელში და რას გვიყვება? ისეთ ისტორიას, წარსულ ისტორიას, რომელსაც მომსწრე კაციშვილი არ აკავს და როგორ მოხდა ეს ამბავი, ვიღაცა ეკითხავს, არა? აი იმავე საწინასწარმეტყველო სულის მოქმედების შედეგად მართალია თვითონ მოსე იქ არ ყოფილა და არაფერს უმზერდა და არც არავინ არ უმზერდა რომ გადმოეცა, ხო? შეიძლება არ იყო, მაგრამ ვიღაცა მომიყვეს ამ ამბავს, ბაბუა მამას უთხრას, მამა მემითხრას, ხო? აი ამის შესაძლებლობაც არ არსებობს, ადამიანი ვინაიდან ბოლოს შეიქმნა. საწინასწარმეტყველო სულით, აი ამას გვეუბნებიან ზუსტად ეკლესიის მამები, მან განჭრიდა ის, რაც აღსრულდა საღვთო შესაქმისას და ზედმიწევნითი სიზუსტით გადმოგცა ის სწავლება, ის რიგითობა, ის თანმიმდევრობა, რის შესახება ჩვენ ვილაპარაკებთ.